გამარჯობა მას. გამარჯობათ მას. გამარჯობა მას. გამარჯობა.
გამარჯობათ მას. გამარჯობა ბავშვებო, ბოდიში ზოგიერთი სტუმარი ვერ შემოდის და ამიტომ რაღაცა ტექნიკურ ხარვეზებს ვასწორებ. დაგველოდეთ აუცილებლად, მე ხმას გავთიშა, ვიყავით, ხაზზე არ გახვიდეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონო რუსუდან, მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით ბავშვებო? ქალბატონო რუსუდან, როგორ ახართ? რა არის თქვენსკენ სიახლე? ქალბატონი მელანო უნდა შემოვიდეს და ველოდებით მას. ჩვენი სვანური ენის მცოდნე, ვინც დაგიწყებთ სვანური ენის სწავლებას, რატომღაც ვერ ახერხებს შემოსვლას.
როგორ ახართ ბავშვებო? მადლობა, კარგად. კარგად მოსწქვენ. კარგად მოსწქვენ. მადლობა, მეც კარგად. ქალბატონო რუსუდან, როგორ გიგიქოთ? გამარჯობა, როგორ ძანდებით? კარგად, მადლობა. თავად როგორ ახართ? როგორ არის ჩვენი ფესვები? როგორ მიდის მუშაობა? კარგად, თავი გუშინ კონდათ. ასუთი კონცერტი და იქ ნიუ-იორკის მოდის კვირაულზე იყვნენ მიპატეჟებულები და ეხა ისეთ საოცარი ბავშვები აღმოაჩინე რაღაც თურმე. მე მოგიწევთ ბავშვებს, მე იქ აქ დაბადებული ბავშვია და წერეთელი მიყვარს ძალიან და უკითხულობო და ღამურა მომწონსო, აი ის გაორება და ისინი და ამგენზე მსჯელოს ეს ბავშვი აქ დაბადებული და გაზრდილი. და მე რიქნებ რაღაც გავაკეთოთ მეთქი ბავშვებთან ერთად თქვენები როგორ აღიქვამენ და ასე შემდეგ რა. მოკლედ დუხს ახლა მეტყოლების გაკვეთილებს ვიწყებთ, ისტორიის გაკვეთილებს ვიწყებთ და ეს. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ, არაჩვეულებრივ საქმეს აკეთებთ და მიხარია რომ ასეთი ბავშვები არიან. დღეს ჩვენ მოწვეული ვკავს ქალბატონი მელანო ჩანქსელიანი. თვითონაც არის სვანი და ზემოსვანური, ქვემოსვანური დიალექტები ორივე კარგად იცის, არის თარგმნელი არაჩვეულებრივი ფოლკლორული, ესე ვთქვათ, ლირიკული დიდი მასალის თარჯიმანი, რომელიც ბევრ ხალხურ სვანურ ლექსებს თარგმნის ქართულად და პირიქით, ნუ ძალიან ბევრი სამუშაო აქვს, ბევრ პროექტია ჩართული. აღმოვაჩინე ეს ქალბატონი სულ ახლახან, ძალიან საინტერესო პიროვნებაა. მიმდინარეობს მოლაპარაკება ენათმეცნიერების ინსტიტუტთან, ქართველოლოგიის კადრები რო გამოუშან ოფიციალური სტაჟირებით ჩვენთან. ენათმეცნიერები მომავალი ახლანდელი სტუდენტები, ბაკალავრიატის თუ მაგისტრატურის განიხილება ეს საკითხი და ოფიციალური პედაგოგები, დიპლომირებული ან მომავალი პედაგოგები, რომლებიც ამ მიმართულებით შეიმეცნებენ ახლა თვითონაც და პატარებსაც კვალიფიციურ ცოდნას გადასცემენ. ასეთ პირებს ჩავთავთ ჩვენი ქართველოლოგიის მიმართულებით. ეხლა მთავარი რაც მინდოდა მეთქვა. სანამ გადავალთ უშუალოდ საგანზე, დღეს ძალიან დიდხანს თქვენს ყურადღებას არ ესე ვთქვათ მივიყრობ, საკმაოდ ოპერატიულად და სწრაფად ვიტყვი მთავარს, უბრალოდ ტექნიკური ხარვეზის გამო შეგვიყონდა შემოსვლის პროცესი. ჩვენ გვაქვს მიმდინარე კონკურსი, ოღონდ ეს არ არის შეჯიბრებითობის კონკურსი, არამედ უბრალოდ გამარტივებული კონკურსი არის ბავშვებისთვის ნებისმიერი ასაკის, ვისაც სურს რომ დაწეროს პირველი სამეცნიერო სტატია. ჩემი პირველი სამეცნიერო სტატია, სწორედ ასე ჰქვია. ბავშვებმა რომ იმსჯელონ, თვითონ აირჩიონ საქართველოს ისტორიიდან ნებისმიერი ეპოქის ნებისმიერი პერსონაჟის შესახებ თემა. ეს იქნება ანტიკური პერიოდი, შუა საუკუნეები, გვიანში შუა საუკუნეები, უახლესი ისტორია თუ ბოლო წლები დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ. ნებისმიერი პერიოდი შეუძლია აირჩიოს ბავშვმა, ჩაინიშნოს თემა, იმსჯელოს, მოიძიოს მასალები, ინტერნეტი თუ ლიტერატურა, ოღონდ ბიბლიოგრაფია უნდა მიუთითოს, წყარო უნდა მიუთითოს და ბავშვის მიერ სამეცნიერო პირველი სტატია, რომელსაც ის წარმოადგენს, საჭიროა შეადგენდეს 3-დან 5 თაბახის ფურცლის ფორმატ, თავისი ილუსტრაციებით, ბიბლიოგრაფიით და ასე შემდეგ. თემებს ველოდებით პარასკევის ჩათვლით. გვინდოდა რომ დაგვესრულებინა 10-ში, მაგრამ საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიჩინა. ბოლნისის იოანე ბოლნელის სახელობის სკოლის ბავშვებიც არიან, ქალბატონი ნინო არის ჩართული და
ასევე ჩოხოსანთა სტუდიის ორი ბავშვი მონაწილეობს, უკვე წარდგენილია რუსთავის სკოლის მოსწავლეების მიერ თემები. აი ჩვენი მარიამ თვაური მონაწილეობს, წარადგინა რა ჩვეულებრივი თემა ქუთაისის მე-17 სკოლიდან, კიდევ სხვა ბავშვები ქეთი მიქაბერიძე და ასე შემდეგ. ბავშვებო, არ გეწყინოთ, ყველა სათითაოდ თუ არ ჩამოგთვლით, უბრალოდ ბევრ დროს წაიღებს და კონკურსზე, ანუ აქ არ არის შეჯიბრებითო, აქ თვითონ ბავშვები განიხილავენ ზუმით თემას, რომელზეც იქნება მოწვეული მეცნიერები, ისტორიკოსები და უბრალოდ ჩვენი მეგობარი მეცნიერები, ვინც მოусმენენ ბავშვებს. ბავშვები მოკლედ იმ წარადგენენ თავიანთ თემებს და როგორც დისერტაციო ნაშრომებს, სადიპლომო ნაშრომებს, რეფერატებს იცავდნენ ბავშვები, მეცნიერები, სტუდენტები. აი ასე ბავშვებს მიეცემათ საშუალება, რომ წარადგინონ თემები მოკლედ და დაიცვან თავიანთი ხედვა. ანუ რატომ მიაჩნიათ, რომ ბატონი, მაგალითად კონკრეტული პერსონაჟი გიორგი სააკაძე, რატომ იყო ამაში მართალი, რატომ იყო მისაბაძი, ამაში რატომ შეცდა? ანუ განშის მსჯელობის უნარს უწყობთ ხელს და თან ბავშვებიც ეჩვევიან სამეცნიერო კვლევით, ესე ვთქვათ, მსჯელობას. აი ახლა უკვე ქალბატონი მელანო შემოგვიერთ და მოგესალმებით ქალბატონო მელანო, წარმოგიდგენთ ქართული იდეის სკოლის ბავშვებს, ასევე ჩვენს უსაყვარლეს მეგობარს ქალბატონ რუსუდან გალდავას, რომელიც წარმოადგენს საქართველოს საერთაშორისო მასწავლებელთა საერთაშორისო ასოციაცია საქართველოს ვიცე-პრეზიდენტი და დამფუძნებელი, ჩვენი უდიდესი მეგობარი, ესე ვთქვათ, ჩვენ იმ იმდენი შემოთავაზებები და იმდენი პროექტები გვაქვს ქალბატონი რუსუდანის თაოსნობით ჩატარებული ჩვენამდე კიდევ და ეხლაც მიმდინარეობს. ამაზე მოგვიანებით ალბათ საქმეში უფრო დეტალურად გაიცნობთ. ეხლა თუ შეიძლება ქალბატონო მელანო, ჩავთეთ კამერა, გაგვაცანით თავი, გაგაცნობთ. ქალბატონი მელანო ჩანქსელიანი, ჩვენი მომავალი პედაგოგი სვანური ენის, თუ შეიძლება დაგვენახეთ, ჩავრთოთ კამერა და ბავშვებსაც გავაცნოთ თქვენი თავი. ქალბატონო მელანო, თქვენი ხმა არის მის და კამერაც არაა ჩართული, მე მგონი. ჩემი ხმა ხო გესმით, მეგობრებო? იახმას. ხარვეზი ხო არ აქვს ქალბატონ მელანოს რაიმე? ერთი წამით. ბოდიში ხმას გავთიშავ. როგორც ჩანს ქალბატონ მელანოს რაღაცა ტექნიკური ხარვეზი აქვს, ესმის ჩვენი, მაგრამ რატომღაც ვერ ერთვება სრულყოფილად. ბოდიში მოიხადა, ბოდიში მეც ამისათვის, მაგრამ მოდით ჩვენ თემას არ გადაუხვიოთ, დავიწყოთ. ეს არის შესავალი ქართველოლოგიაში საპილოტე ვერსია, რომელიც ჩვენი პროექტით დაიწყო დღეიდან. რატომ დავიწყეთ სვანურით და საერთოდ რატომ არის საჭირო ქართველური ენების ცოდნა? აბა ბავშვებო, ეხლა ვიმსჯელოთ და გავიხსენოთ და ქალბატონ რუსუდანს, ჩვენ ძვირფას მეგობარსაც, დავანახოთ რა შეგვიძლია, რა ვიცით და რა გვახსოვს იმ გაკვეთილებიდან, რაც აქამდე მოგვისმენია, წაგვიკითხავს და ამ თამაშით გაგვიგია. მოდით აბა გავიხსენოთ. ჩვენ ქართველები რომელი რეგიონის
მცხოვრებნი ვართ. რომელ რეგიონს ვეკუთვნით? ევროპას ვეკუთვნით, აზიას ვეკუთვნით, აფრიკას, თუ რომელ რეგიონს, რომელ თუნდაც კონტინენტს, რომელ კონტინენტზე მდებარეობს საქართველო? დავიწყოთ ჯერამით. ევრაზია. ევრაზიის კონტინენტზე, ხო, ჩახ? და სკერძოდ სად? სად ვიმყოფებით? აზიისა და ევროპის გზაგასაყარზე. ევროპისა და აზიის გასაყართან. სწორია. ვართ ჩვენ აზიელები? არა. არა. არა ვართ. ძალიან კარგი. ევროპელები ვართ? ვართ ევროპელები. კარგი, რატომ ვართ ევროპელები? ჩვენი ღირებულება ევროპული არის, ჩვენი ღირებულებები, ჩვენი მსოფლმხედველობა, ჩვენი ორიენტაცია. საიტკენ გავიძახით სულ მისწრაფებას? აი, თქვენ გაგიგიათ ტელევიზიებში, აღმოსავლეთისკენ თუ დასავლეთისკენ? საითა გვაქვს გეზი, ორიენტაცია, ღირებულება? დასავლეთისკენ. ესე იგი, მსოფლმხედველობითაც ჩვენ ვართ დასავლეთის კულტურის წევრები და ორიენტაციაც გვაქვს ევროპული. კარგი ბავშვებო, ისე საქართველო რომელ რეგიონში მდებარეობს? რა ქვია ამ რეგიონს, რომელიც არც ევროპაა, არც აზიაა, მიჯნაზეა? რა ქვია ამ რეგიონს? თავად არა, ევრაზია არის საერთო კონტინენტი, მაგრამ იმ საზღვარს, კარიბჭეს, ევროპასა და აზიას შორის. ყოჩა. კავკასია, ყოჩა. კავკასიას ქვია ბავშვებო, ბერძნების მიერ წოდებულია, ნუ უმეტესი აღიარებული ვერსიით. შეიძლება მცდარია ეს ვერსიაც, მაგრამ ჯერჯერობით ესეა მიღებული, რომ ბერძნებმა პირველად, როდესაც იხილეს კავკასია, სტრაბონის გადმოცემით, კავკასიას უწოდეს ენების მთა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ენაზე მოსაუბრე ხალხები იხილეს კავკასიაში. კარგი, ესე იგი, ქართველები ვართ კავკასიის მცხოვრებნი. მოსულები ვართ ჩვენ საიდანმე? თუ ადგილობრივი მცხოვრებნი ვართ? თუ ყოველთვის საქართველო იმყოფებოდა, ქართველები ცხოვრობდნენ კავკასიაში? ან როგორ იცით თქვენ, როგორ წარმოგიდგენიათ, რაზე მოგიკრავთ, ყური რა წაგიკითხავთ? როგორ ფიქრობთ, ქართველები ყოველთვის კავკასიაში ცხოვრობდნენ? აქტიურად ბავშვებო. მაგრამ თავიდან კოლხეთი იყო ეს დიდი. კი ბატონო, კოლხეთი იყო და კოლხები მოვიდნენ საიდანმე? თუ პირიქით, აქ იყვნენ სულ და ზოგჯერ გადიოდნენ აქედან და სხვაგანაც სახლდებოდნენ. კარგი. კარგით, ეხლა დღეს ჩვენს სამშობლოს ქვია საქართველო, ოფიციალური სახელწოდებით ასე ქვია. მაგრამ ადრე რა ეწოდებოდა უფრო ხშირ შემთხვევაში საქართველო, რომელი სახელწოდებებით იყო ხოლმე ცნობილი? იბერია. იბერიაც კი ბატონო, უფრო ადრინდელი? იბერია. კოლხეთი. იბერია. კოლხეთი რატომ ერქვა კოლხეთს? მთა კოლას ირგვლივ მცხოვრები ხალხი. სწორია. კოლა და არტაანი ისტორიაში ალბათ მაღალ კლასებში გაივლით, ვისაც გავლილი გაქვთ ასეთი რეგიონი იყო. ეხლა უკვე თურქეთს ეკუთვნის, ეხლაც არსებობს ეს ტერიტორია. მთა კოლა ეხლაც არსებობს, არც ისეთი მაღალი მთა არის, როგორც ჩვენ აქეთ აგვაქვს ხოლმე კავკასიონთან ახლოს, მაღალი ყაზბეგი, იალბუზი და ასე შემდეგ. ნუ ესეთი მაღალი მთაც არ არის. მაგრამ კარგით, ეხლა ამას თავი დავანებოთ. ეხლა ქართველები რატო გვქვია და რა, რამდენი რეგიონია, საერთოდ რამდენი ერთეულისგან შედგება საქართველო ამჟამად? სამი. არა, რამდენი კუთხისგან, რამდენი ერთეულისგან შედგება საქართველო? კი ბატონო, 9 რეგიონისგან და 2 ავტონომიური რესპუბლიკისგან. რომელია ეს ავტონომიური რესპუბლიკები? ხო ვიცით, ხო გვახსოვს? 2 ავტონომიური რესპუბლიკა და 9 რეგიონი, 9 კუთხე.
ხარე. ჩამოთვალოთ, აბა. რომელი ავტონომიური რესპუბლიკა გვყავს ახლა? ორი გვაქვს სულ. აჭარა და აფხაზეთი. სწორია, ყოჩა. კუთხეების ჩამოთვლას არ დავიწყებთ, ამაზე დროს არ დავხარჯავთ, ვიცი რომ ყველა მიცით. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ამ რეგიონებს, ზოგიერთ რეგიონს აქვს თავისი საკუთარი ენა, რომელიც განსხვავდება საერთო, სალიტერატურო, სახელმწიფო ქართული ენისგან. თუ ეს არის დიალექტი, ანუ ბავშვებო, ჩვენ ვიცით რომ გვაქვს ჩვენ ქართული სახელმწიფო სალიტერატურო ენის გარდა ასევე გვაქვს კიდევ სუბეთნიკური ენები. სუბეთნიკური რას ნიშნავს? ამ ერის შემადგენელი, ესე ვთქვათ, კუთხის მაცხოვრებლის ენა, რომელიც მონათესავია ამ საერთო სალიტერატურო ენისა. რომელია ეს ქართველური ენებიდან? აბა ჩამოვთვალოთ. მეგრული, სვანური და ლაზური. ყოჩა, აბა გავიხსენოთ ახლა. ჩვენ ვიცით რომ ოდესღაც, აი როგორც ჩვენ ყავს ხოლმე ბებიები, ხო, დიდი ბებიები და კიდე უფრო წინაპრები. ენასაც და ხალხსაც ყავდა წინაპარი. აი თქვათ ესე მარტივი ენით რო წარმოვთქვათ, აი ამ წინაპარს, წინაპართა საერთო ენას ერქვა, ნუ ახლა დაარქვეს მეცნიერებმა პროტო ქართველური ენა. საიდანაც მერე მოხდა დააყოფა იმ ენებად, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. აბა გავიხსენოთ, რომელი ენა დაშორდა პირველად? ყველაზე უფრო ძველი საფუძვლების მქონე დღეს რომელი ენა ქართველურ ენებში? მე მაქვს ამაზე ნათქვამი. სწორია, მარი, მიდი. ოჩა, აი გიჟდები თქვენზე ბავშვებო, ყოჩახ, სვანური ენა დაშორდა სულ პირველი იმ პროტო ქართველურ ენას, პრა ენას, იმ წინაპარ ყველაზე უძველეს ენას, ხო? სვანურის მერე მოხდა ჭანური ენა, ჭანური ქვია ესე მეცნიერულად, იმ ჭანურიდან მერე წარმოიშვა მეგრული და ლაზური. დღეს გვაქვს ამ ჭანური ენის დაშლის შედეგად ერთი ენის ორი დიალექტი, მეგრულიც და ლაზურიც. და თანამედროვე ქართული არის ყველაზე უფრო, ესე ვთქვათ, კარგად განვითარებული, მაგრამ ამავე დროს არც ისე სუფთად შენარჩუნებული ქართველური ენა. იმიტომ რომ სალიტერატურო ენაში პერიოდების მიხედვით ყოველთვის შედიოდა და მკვიდრდებოდა უცხოური სიტყვების ძალიან დიდი რაოდენობა. თუ ვთქვათ, ჩვენ ვიყავით დაპყრობილი ან პოლიტიკური გავლენის ქვეშ სპარსეთის, ან არაბეთის, ან საბერძნეთის, ან რომის, ან ევროპული ქვეყნების, ან რუსეთის, ყოველთვის ეს კულტურული გავლენები ტოვებდა კლას ჩვენს ენაში. და დღეს ამ ენაზე ჩვენ როცა ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი ისეთი სიტყვები გვაქვს, რომელიც არც კი ვიცით, შეიძლება ზოგიერთი ვიცით რომ უცხოურია, მაგრამ ზოგიერთი სიტყვა, მაგალითად საახლი და კიდევ სხვა, ფანჯარა, რაფა და ასე შემდეგ, გონია რომ არის ქართული. სინამდვილეში არ არის სრულიადაც ქართული წარმოშობის სიტყვები. აი ჩვენ იმისათვის რომ გაუფრთხილდეთ ქართულ ენას, იმისათვის რომ ვიცოდეთ ქართული ენის სიწმინდე, ჩვენ უნდა იგივენაირად გვიყვარდეს, გაუფრთხილდეთ და ვიცოდეთ ქართველური ენები, როგორიც არის სვანური, ლაზური და მეგრული. ეხლა მაინტერესებს ბავშვებო თქვენ რას ფიქრობთ? ჩვენი მელანა შემოგვიერთდა, ძალიან კარგი ტექნიკური ხარვეზი გამოსწორდა როგორც ჩანს. მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან მიყვარია თქვენთან შეხვედრა. ჩვენს მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ქალბატონო მელანო, ორი სიტყვით გაგვაცანით თქვენი თავი, თუ შეიძლება. თქვენ გესმოდათ მე რასაც ყვებოდი აქამდე? წუთი ჩავერთე, არ მესმოდა, აი ამ წუთი ჩავერთე ბოდიში. პირველად დავაინსტალირე ახლა ეს ზუმის აპლიკაცია და ამიტომ ცოტა ვერ გავერკვიე თავიდან. მოგესალმებით, ლამაზებო, მე ვარ მელანო ჩანქსელიანი, დავიბადე ლენტეხის რაიონში.
ჩემი ანუ მშობლიურად მე ფლობ ენას, ოჯახში ნასწავლს სვანურ ენას, ფლობ ყველა დიალექტს აბსოლუტურად სვანური ენისა. იმიტომ დაინტერესებული ვიყავი, ვარ ჰუმანიტარული მეცნიერების სპეციალისტი, ჟურნალისტი, თარგმნის სვანურად ქართულ ლექსებს, გალაქტიონს, ანა კალანდაძის და სხვას. და ძალიან მიხარია, რომ ინტერესდებიან ამ ძირძველი ენით. ყველანაირად მეცნები მოგეხმაროთ და გასწავლეთ ეს უძველესი ენა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მელანო, რადგან თქვენ არ გესმოდათ, ეხლა ჩემთვის დიდი პატივია და სასიხარულოა, რომ გაგაცნოთ ჩვენი უძვირფასესი სტუმარი და ამავე დროს უფროსი მეგობარი, ქალბატონი რუსუდან გალდავა, რომელიც გვერდება შეერთებული შტატებიდან, ესეთი მეგაქალაქიდან, როგორც არის ნიუ-იორკი. ქალბატონი რუსუდანი გახლავთ მასწავლებელთა საერთაშორისო ასოციაციის დამფუძნებელი ვიცე-პრეზიდენტი, ჩვენი კულტურის ცენტრის, ქართული კულტურის ცენტრის ფესვების ხელმძღვანელი და ასე შემდეგ, იმდენი ტიტულის მფლობელი და უამრავი ეროვნული უმნიშვნელოვანესი კეთილშობილი საქმის სულის ჩამდგმელი, რომ აი ჩამოთვლაც კი შეიძლება ძალიან გაგვიგრძელდეს. ქალბატონო რუსუდან, აი ორი სიტყვით თქვენს თუ შეიძლება, ქალბატონ მელანოს. მოგესალმებით, ისე წარმოგდგინე ქეთო, რომ გავწიწდი, ჩეულებრივი რიგითი მასწავლებელი ვარ, რომელსაც უყვარს ბავშვი და უყვარს თავისი საქმე, მეტი არაფერი. დანარჩენი ყველაფერი ამისგან მოდის. თუ არ გიყვარს ბავშვი და არ გიყვარს შენი პროფესია, ისე როგორ არის. მე ძალიან მიხარია თვითონ სათაური რო დავინახე. თემი სათაური ძალიან გამეხარდა. ეხლა მე მეუღლე მყავს მეგრელი და საკმაოდ კარგად ფლობდა ის სვანური, რატომღაც არ მხვდება ყურში და ძალიან მინდა რომ ვიცოდე. და თუ თქვენ დაგვეხმარებით, აი ბავშვების მონაწილეობა არის სურვილი, არის ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ აი ბავშვების ხედან, რომელთაც იციან საიდან როდის მოდის საქართველო და უნდათ აი ამ ენები შესწავლა. ეს დიდი დიდი საქმე არის. ახლა აი ჩვენთან დრო ძალიან ცუდია, საკვირაო სკოლა არის ამ დროს ჩვენთან და ვერ ვახერხებთ ხოლმე ჩართვას და იმიტომ ვფიქრობ, რომ მე იქნება რამე მივიტანო იმათამდე, რომ იმათაც როგორმე შემოგვშესრულა ეს ენები ისწავლო. დიდი მადლობა ქალბატონო, რომ თქვენ ესე გულისყურით მოეკიდეთ ამ საქმეს და გვეხმარებით. ასე მართლა დიდი საქმეა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მადლობა ყველას, ვინც ინტერესდება ჩვენი ძირძველი ენებით. პირიქით, თქვენ მადლობა, რომ ესეთი თანადგობა გამოხატეთ. დღეს ჩვენ უბრალოდ გავიცანით, ქალბატონი მელანო, ბავშვებო, წარვადგინეთ ჩვენი ენების დაწყების უკვე, ესე ვთქვათ, პრეზენტაცია მოვახდინეთ. დღეს ჩვენ უკვე თითქმის მივუახლოვდით დასასრულს, სულ 5 წუთი გადაგვრჩა, მაგრამ დღეს მინდა ესეთი შემოთავაზება გაგიკეთოთ ყველას. ჩემო საყვარლებო, ვიწყებთ, ჩვენ ხომ ქონია სხვა პროექტებში კოლხური პატარა რაღაცა ლექსების ნაწყვეტები გვისწავლია ზეპირად და მეგრულ ენაზე რაღაცეები ვიცით, ეხლაც გვახსოვს. ეხლა მე ყოველთვის ქალბატონ როზეტა გუშჯეჯიანსაც ვთხოვე და იმანაც მომაწოდა მასალები, მეც მაქვს რაღაცეები, მაგრამ ქალბატონო მელანო, რადგანაც თქვენ ჩაუდექით სვანური ენის სწავლებას ჩვენ სკოლაში, გთხოვთ, რომ შემდეგი კვირისთვის შეგვირჩიოთ, თუ გნებავთ ამ დღეებში, დღეს, ხვალ, როცა მოგიხერხდებათ, ბავშვებს შეურჩიათ რაიმე ისეთი თემატური ლექსის ნაწყვეტი, ან მოკლე ლექსი, ან ფოლკლორული რამე სვანურ ენაზე, რომ ჯერ ბავშვებმა ეს ზეპირადაც ისწავლონ, მისი შინაარსი ქართულადაც ისწავლონ და პირველი გაკვეთილის მასალის შესახებ მერე ინდივიდუალურად ვისაუბრებთ, გეგმასაც წარმოვადგენთ, სილაბუსსაც დავამუშავებ, მე თქვენ მაგაზე არ შეგაწუხებთ, მე თვითონ წარვადგენ ყველაფერს. მთავარი არის, რომ თქვენ გამონახოთ სურვილი. ბავშვებო, ჩვენ ვიწყებთ სვანურს. სვანური არის რთული სასწავლი, მაგრამ ცოტას თუ დავაკვირდებით, ქართულ ენას ამოვიცნობთ ყველა
სიტყვაში. ოღონდ ცოტა სხვანაირად ჟღერს. აი პირველი რაც მე თვითონ ვიცი, ხოჩა ლადეღ. აი ნიშნავს ქალბატონო მელანო, ბარემ ესეც ვუთხრათ ბავშვებს. გამარჯობათ, ნამდვილად. სიტყვა სიტყვით, ეს სიტყვა ხოჩა ლადეღ ნიშნავს კარგ დღეს. კარგ დღეს გისურვებთ. გამარჯობას ნიშნავს, მაგრამ როგორც ასეთი გამარჯობა ამ სიტყვის შესატყვისი არაა. სვანები ერთმანეთს ესალმებიან ასე. ხოჩა ლადეღ, ანუ კარგ დღეს. კარგ დღეს გისურვებთ. ანუ ენათ მეცნიერულად რომ გავშიფროთ, დღეს ჩვენ საერთო ქართულ ენაში გვაქვს სიტყვა დღე. და სვანს უყურეთ როგორ აა დეღ. დღე. დეღ. ბავშვებო, მეგრულში არის დღა, ლაზურშიც არის დღა. დღ არის ის ფუძე, რომელიც ქართველური ენებისთვის არის ასათვლელი ფუძე. და თან ხმოვნები ინაცვლებს. იქით აქით ინაცვლებდა, ხან ეში გადადიოდა, ხან აში და ასე შემდეგ. ჩვენ არაერთხელ გქონია ასეთ რამეებზე საუბარი. იგივე მაგალითად წაბლი რო ავიღოთ პირობითად, სიტყვა წაბლი არის წბლ ფუძე. ჩვენ სადაც აგვაქვს წ, იქ უნდა ვივარაუდოთ რომ არის ჭ, ან იყო ჭ. სადაც არის რ, ან ლ, იქ პირიქით, ანუ წბლ თუ არის, შეიძლება იყოს, შეიძლება კი არა, არის კიდევაც ჭბრ. აბა წაბლი როგორ არის სვანურად? ჭუბერ. ხო? სვანურად, კი ბატონო, წუბერაც არის სვანურად და მისი მიმსგავსებული კიდე არის მეორე სიტყვა გვიჯ. ანუ ჯ, ანუ გვიჯ არის კიდე ასეთი. დასაგებია. აი ასეთი ფორმით ბავშვებო, ეს არის შედარებითი ქართველოლოგია, შედარებითი ლინგვისტიკა. თქვენ სამეცნიერო საფუძვლებს არისწავლეთ, ეს ძალიან რთულია, მაგრამ ცოტ-ცოტა შევეპარებით სალაპარაკო ენით. თქვენ, როცა ჩვენ ზაფხულში იმედია რომ პანდემია დასრულდება ჩვენთანაც უახლოეს მომავალში, ჩვენ აუცილებლად გპირდებით რომ გავაკეთებთ გასვლით ექსკურსიას სვანეთში და იქ აუცილებლად თქვენს ცოდნას გამოავლენთ ადგილობრივ მოსახლეობაში. ეხლა დღეს ეს იყო უბრალოდ პატარა წამახალისებელი ერთი ორი ფრაზა, რომ თქვენთვის მოსაწონი და საინტერესო ყოფილიყო ბავშვებო, საკმაოდ საინტერესოა. თქვენ ყურითაც შეეჩვევით, ინტელექტუალურადაც შეეჩვევით შედარებითი ენის ცოდნას. თუ ჩვენ ვიცით ქართულად ერთი სიტყვა, როგორ არის ეს სიტყვა სვანურად, მეგრულად, ლაზურად, თქვენ ეს გეცოდინებათ. დღეს მე ამით შევაჯამებ, დროცა მოგვეწურა, არ მინდა გამეთიშოს. ყველას გემშვიდობებით, ვიდეო ჩაიწერა და დაიდება. დანარჩენს მოგაცდით დეტალურად ყველას. დღეს გემშვიდობებით ყველას, დიდი მადლობა ქალბატონო რუსუდან თქვენ, პატივია ჩემთვის რომ დაესწარით, ქალბატონო მელანო, უღრმესი მადლობა. გემშვიდობებით და დეტალებზე უკუთვნით. უღრმესი მადლობა. კარგად ჯანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის.